აქ მიმდინარე პროექტის ფარგლებში რამდენიმე корпуსის დასრულება უფრო ადრეულ ეტაპზეა შესაძლებელი და ვფიქრობ, რომ ეს გააჩენს შესაძლებლობას, რომ მთლიანად პროექტის დასრულებამდეც სრულად უსაფრთხოდ გარკვეული ნაწილი და კერძოდ 4 корпуსი, რომელიც მოიცავს 900-ზე მეტ ბინას, ის განაწილდეს იმ დევნილებზე, რომელსაც ყველაზე მეტად ესაჭიროება, ვისთვისაც პრიორიტეტულია იქიდან გამომდინარე, რომ საცხოვრებლად ვარგის პირობებში ისინი ამჟამად არ ცხოვრობენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ჩვენთვის პრიორიტეტული იყო, რა თქმა უნდა, რომ მთლიანად პროექტის დასრულებამდე შესაძლებელი ყოფილიყო, რომ ვისთვისაც რამდენადაც მოგვარებადი შეიძლება აღმოჩნდეს ეს პრობლემა, რომ ყველას გადაეჭრას ეს პრობლემა. საინტერესოა ითქვას და მინდა რომ ყურადღება მივაქციო თითოეული მდევნილის ყურადღება მივაქციო, ვინც ელოდება ბინებს, დღეს გამოქვეყნდება კონკრეტული სიები, რომლის მეშვეობითაც მათ შეიძლება კონკრეტული ინფორმაცია მოიძიონ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია პოტენციურად აი ამ ჩატარებული შეფასების სამუშაოების შედეგად თითოეული დევნილის სტატუსი, ვისაც პრიორიტეტულად მიენიჭება უფლება აქ ბინის განაწილებისას და ვის ექნება შესაძლებლობა მომდევნო ეტაპებს დაელოდოს. ასეთი პირობების გადამოწმებისთვის გათვალისწინებულია პროცედურა, რომლის ფარგლებშიც მათ ექნებათ, თუ კი აქვთ რაიმე დამატებით წარმოსადგენი, რასაც შეუძლია მათთვის მინიჭებულ განსაზღვრულ ქულებზე გავლენა იქონიოს, თითოეულ მათგანს ექნება შესაძლებლობა, რომ წარმოადგინოს. ეს ინფორმაცია გამოქვეყნდება როგორც სამინისტროს, ისე სააგენტოს ვებგვერდზე და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ შესაძლებლობას გააჩენს, რომ ყველა ძალიან კარგად გამჭვირვალედ ხედავდეს, ვის რამდენად პრიორიტეტულად ესაჭიროება ბინით დაკმაყოფილება. ძალიან მალე, ალბათ აი უახლოესი თვეების განმავლობაში გვექნება შესაძლებლობა, რომ პირველი ეტაპი თბილისში მიმდინარე ამ პროექტისა რეალურად გავანაწილოთ, გადავცეთ დევნილებს.